პროფესიონალები რადიო კომერსანტის ეთერში. ბიზნესმენები და ექსპერტები ჟურნალისტის როლში. ყოველ სამუშაო დღეს 16 საათსა და 10 წუთზე. გადაცემა პროფესიონალები FM 95-სა და 5-ზე. მოგესალმებით ძირფასო რადიო მსმენელები. კომერსანტის პირდაპირ ეთერშია გადაცემა პროფესიონალები, მე მისი წამყვანი ლილი ბიბილაშვილი ვარ და დღეს ჩვენ კვლავ ვისაუბრებთ განათლების საკითხებზე. ჩვენი სტუმარი გახლავთ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ვაშაკიძე. დიდი მადლობა გიორგი, რომ მობრძანდით, ვიცი რომ ძალიან დაკავებული ხართ, ვიცი რომ უამრავი საქმე გაქვთ და გაგვთანხმდით და გამონახეთ რომ მობრძანებული ყავით სასაუბროთ იმ საკითხებზე, რომელიც საკმაოდ აქტუალური, მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა ეს ზოგადად ეს არის განათლების საკითხების განათლების გამოწვევები და ის მიღწევები, რომელიც აქვს დღეს ეროვნულ ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი რამ კეთდება, ცვლილებებია ძალიან დიდი, თუმცა ამავე დროს არის ისეთი საკითხები, რომელს მოგვარებად საშურია და ცვლილებებს მოითხოვს. მოდით დავიწყოთ იქიდან სენდვიჩის მეთოდი გამოვიყენოთ, ანუ ვისაუბროთ ჯერ მიღწევებზე, რომელიც გაქვთ, შემდგომ რაღაც ჩაგეკითხებით რაღაცა საკითხებზე და იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომელიც არის და კვლავ დავასრულოთ მერე ბედნიერი დადებითი ინფორმაციით. რა ცვლილებებია დღეს? მე ვიცი რომ ძალიან დიდი, ძალიან სასიამოვნო და მნიშვნელოვანი ცვლილებებია ეროვნულ ცენტრში, ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრში. მოგესალმებით გავტონილი, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელს და Facebook მაყურებელს, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ცვლილებები და სიახლეები მართლაც ბევრია, რამდენიმე მიმართულებით, თუმცა განსაკუთრებით გამოვყოფდი უმაღლესი განათლების სფეროს და ხარისხის უზრუნველყოფას უმაღლეს განათლებაში. როგორც ალბათ უკვე გაიგეთ, 3 კვირის წინ ცენტრი გახდა უმაღლესი განათლების ხარისხის განვითარების ევროპული ასოციაციის წევრი. ეს მქონდა მხედველობაში ზუსტად. მართლაც მნიშვნელოვანი უდიდესი მიღწევა არის ცენტრისთვის, თუმცა არა მხოლოდ ცენტრისთვის, მთლიანობაში განათლების სისტემისთვის. რას ნიშნავს ამ ცენტრის ამ ასოციაციაში გაწევრიანება? ეს პირველ რიგში ნიშნავს აღიარებას, ანუ ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა აღიარეს, რომ ჩვენ წარმატებით განვახორციელებთ მთელი რიგი რეფორმები. ის რეფორმები, რომელთა განხორციელების ვალდებულებაც ვიკისრეთ ასოცირების შესახებ შეთანხმებით. ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული არის განათლების სფეროში მასშტაბური რეფორმების განხორციელება. მათ შორის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ადგილი უკავია კვალიფიკაციების ეროვნული ჩარჩოს განახლებას და მის შესაბამისობაში მოყვანას ევროპულ ჩარჩოს მოდელთან და ხარისხის განვითარების უმაღლეს განათლების სისტემაში ხარისხის განვითარების მექანიზმების დახვეწას და მათ შესაბამისობაში მოყვანას ევროპულ სტანდარტებთან და პრინციპებთან. ეს ორივე ამოცანა დღევანდელი მდგომარეობით შესრულებულია და სწორედ ეს აღიარეს ჩვენმა პარტნიორებმა. მათ აღიარეს, რომ ის მექანიზმები, შეფასების ის მეთოდები და სტანდარტები, რომელიც დღეს გამოიყენება უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებების შესაფასებლად, ევროპულის შესაბამისია და მასთან თავსებადია. გრძელვადიან პერსპექტივაში ეს თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ჩვენი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები და ზოგადად უმაღლესი განათლების სისტემა სწორი მიმართულებით განვითარდება. რას ნიშნავს სწორი მიმართულებით განვითარდება? ანუ ეხლა არ ვითარდება სწორი მიმართულებით? უკვე ვითარდება. ხო, ეს ჯობია, იმიტომ რომ გრძელვადიან პერსპექტივაში, თუმცა განვითარება უწყვეტი პროცესია. განვითარებაზე როცა ვსაუბრობთ, იქ არ არსებობს კონკრეტული ნიშნული, რომელსაც მივაღწევ და ვიტყვით, რომ სამუშაო შესრულებულია ამოცანა. ხო, განვითარება არის მუდმივი პროცესი და საუკეთესო ევროპული უნივერსიტეტებიც კი მუდმივად ვითარდებიან. სწორედ ამას ითხოვს სტანდარტი. ახალი სტანდარტი სწორედ ამაზე საუბრობს. უნივერსიტეტი და ზოგადად უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება უწყვეტად უნდა ვითარდებოდეს. ეს არის ნომერ პირველი ამოცანა. ის უნდა იყოს განვითარებაზე ორიენტირებული, მას გააზრებული უნდა ქონდეს მისი მისია და დანიშნულება და ამ მისიის და დანიშნულების მისაღწევად ის თანმიმდევრულად და მდგრადად უნდა ვითარდებოდეს. მეორე მნიშვნელოვანი კონცეპტუალური მოთხოვნა, რაც ახალ სტანდარტს ახასიათებს, მდგომარეობს იმაში, რომ ამ განვითარების პროცესში ჩართული უნდა იყოს ყველა დაინტერესებული მხარე. როცა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაზე ვსაუბრობთ, ვინ არის დაინტერესებული მხარე? სტუდენტი, რა თქმა უნდა. პროფესორი, რა თქმა უნდა.
მინდა გითხრათ, რომ დამსაქმებელი, მაგითკენ მივდიოდი, ხო, დამსაქმებელი. სწორედ ამას უზრუნველყოფს ახალი სტანდარტი, რომ უნივერსიტეტში გადაწყვეტილებები მიიღებოდეს არა ცენტრალიზებულად, ერთპიროვნულად, არამედ ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობით. ეხლა რა ტიპის გადაწყვეტილებები მიიღება უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში? არის ადმინისტრაციული ხასიათის გადაწყვეტილებები, მოწმინდა ორგანიზაციული ხასიათის გადაწყვეტილებები და არის გადაწყვეტილებები დაკავშირებული აკადემიურ საქმიანობასთან. ორივე პროცესში თავისთავად უზრუნველყოფილი უნდა იქნეს ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობა. ეს ბუნებრივია, ხო? იმიტომ რომ ჩვენ თუ არ ვკითხეთ დამსაქმებელს, თუ რა უნარები, რა კომპეტენციები უნდა ახასიათებდეს კურსდამთავრებულს, ჩვენ კურსდამთავრებულს ვერ მოვამზადებთ შრომის ბაზრისთვის. მაშინ, როდესაც უნივერსიტეტის მიზანი სწორედ ამაში მდგომარეობს, ხო? რომ მან უნდა მოამზადოს მისი კურსდამთავრებული აქტიური მოქალაქეობისთვის და წარმატებული კარიერისთვის. ამ დროს მას უნდა ჩამოუყალიბოს ის კომპეტენციები, რაც ჭირდება როგორც აქტიური მოქალაქეობისთვის, ასევე წარმატებული კარიერისთვის და შესაბამისი ღირებულებები. ძალიან საინტერესო რამ ბრძანეთ, თუმცა ჩვენ ვართ მართლა საშური და მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ ვართ ძალიან სწრაფად სულად გარემოში. ტექნოლოგიური ცვლილებები სერიოზული მინდა გითხრათ და როგორც საინფორმაციო საშუალებები, ვთქვათ, იგივე ლიტერატურა, სტატიები და კვლევები მაჩვენა, რომ ყოველ 8 წელიწადში დაახლოებით სერიოზული ტექნოლოგიური ცვლილებები ხდება სამყაროში, რაც ცვლის ცხოვრების წესს. აბსოლუტურად შეუძლებელია პროგნოზირება მიმართულებების, მოვლენების, შეუძლებელია, ვთქვათ, აი ამ სირთულეების გადალახვა მარტივად გადალახვად რო იყოს, მაშინ სირთულე არ იქნება, ხო? ანუ ვუკა სამყაროზე ვსაუბრობ ახლა, სადაც არაფერი არ არის განსაზღვრული და ამას შეშლილ სამყაროსაც ეძახიან. ამ პირობებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანია სწრაფი ადაპტაციის უნარი. რამდენად არის შესაძლებელი უნივერსიტეტებისთვის რომ ეს კომპეტენციები, ხო კიდევ ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ცოდნა ძველდება ძალიან სწრაფად. აი ესეთი სწრაფი ადაპტაციის უნარი იმ ბიუროკრატიული მექანიზმების გათვალისწინებით, რაც ახლავს, მოდით ვთქვათ, საჯარო სამსახურს, ხო? რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, საჯარო სამსახურში ერთ-ერთი შემადგენელი ნიშანი მახასიათებელი არის ბიუროკრატია. მაგრამ ეს ბიუროკრატია ესეთი მყარი და სქელი არ უნდა იყოს, მე მგონი დღეს, ხო? რაღაცა ცვლილებები უნდა მოხდეს, რამაც საშუალება მისცეს, რომ რაღაცა მოქნილობის შესაძლებლობა ქონდეს ორგანიზაციას. უფრო და უფრო მკაცრდება, მინდა გითხრათ, მოთხოვნები, ასე ვთქვათ, სასწავლებლებთან მიმართებაში, დოკუმენტაცია, რაღაცა სპეციალური წესები, კანონების დაცვა და ასე შემდეგ. ვიცი, რომ აკადემიური თავისუფლება აქვს ლექტორს, მშვენიერია, მაგრამ რამდენად შესაძლებელია ამის განხორციელება იმ მოთხოვნებით, რომელიც ბიუროკრატიულია, საკმაოდ მძიმეა, მინდა გითხრათ, და იმ მოთხოვნებთან, რომელიც ბაზარს აქვს დღეს მოქნილობა და სწრაფი ადაპტაციის უნარი. მე ესე ვხედავ, რომ ჯერჯერობით ესე ვხედავ, რომ შეუთავსებელია. კი ბატონო, მოგახსენებთ ცოტა შორისდან დავიწყებ და ვეცდები რომ დიდი სურათი დაგანახოთ. თუ ახალ სტანდარტებზე ვსაუბრობთ, თავისი არსით ახალი სტანდარტების შესრულება უფრო რთულია, ვიდრე ძველი სტანდარტების იყო. იმიტომ რომ ძველი სტანდარტები არსებითად რაოდენობრივ მაჩვენებლებზე იყო ორიენტირებული და თუ ამ რაოდენობრივ მაჩვენებლებს დააკმაყოფილებდი, რისთვისაც საბოლოო ჯამში საკმარისი იყო შესაბამისი ფინანსური რესურსის არსებობა. ხო, მაგიდა გაქვს კამები და კომპიუტერი გაქვს, ბიბლიოთეკა გაქვს, შენობა გაქვს, კი ბატონო, მობრძანე. ყველა მიცის და ამას ნებისმიერი აღიარებს, თუნდაც საკითხი არ იყოს სიღრმისეულად ჩახედული, რომ ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ უნივერსიტეტმა მისი ფუნქცია და მიზანი განხორციელოს. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება უკვე თვისებრივ მაჩვენებლებზე ორიენტირებული სტანდარტი, რომელიც ორიენტირებული არის ჩართულობაზე, განვითარებაზე, გამჭვირვალობაზე და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ამ სტანდარტის მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს დაეხმაროს შიდა ხარისხის კულტურის განვითარებაში. ანუ მექანიზმების, რომელთაც ჩვენ ავტორიზაცია, აკრედიტაციას ვეძახით, არსებობა თვითმიზანი არ არის. მათი მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ უნივერსიტეტებმა ჩამოაყალიბონ და განავითარონ შიდა ხარისხის სისტემა. შესაბამისად, შეიძლება ეს სისტემა იყოს განსხვავებული, ვთქვათ, სხვა უნივერსიტეტისგან და არ იყოს რაღაცა ერთიანი და რაღაცა წესები, რაღაცა აბსოლუტურად სტანდარტი არის ეს ხარისხის განვითარების გარე მექანიზმები, ავტორიზაცია, აკრედიტაცია არის გარკვეული ტიპის სტიმულატორი. ის არ ადგენს, ესე რომ ვთქვათ, ხისტ წესს.
ანუ მე შემიძლია დიპლომი არ დავაწერინო მაგისტრს. და ჩავთვალო, რომ იცი რა. მაგ დეტალებამდე მივალთ, აი ცოტა ზემოდან ვიწყებ, ხო? ანუ შიდა ხარისხის კულტურა უნდა განვითარდეს. პირიქით, ან თქვენს კითხვაზე უპასუხებ, არ თუ არ უნდა იყოს მსგავსი და შეიძლება იყოს განსხვავებული, უნდა იყოს განსხვავებული, იმიტომ რომ ყველა უნივერსიტეტი, ყველა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება უნდა ვითარდებოდეს მისი მისიიდან, დანიშნულებიდან, გამოწვევებიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება ბიუროკრატიას, ანუ თანხმდებით იმაზე, რომ გარკვეულ ეტაპზე, როცა განვითარების შემდგომ ეტაპზე გადავალთ ჩვენ, დებიუროკრატიზაცია აუცილებლად მოხდება, ანუ ბიუროკრატია დაიკლებს, ხო? რაც უფრო გაიზრდება შიდა ხარისხის კულტურა, მით უფრო ნაკლები იქნება გარე მექანიზმების საჭიროება. გარე მექანიზმება უნდა იარსებოს, რა თქმა უნდა, შეუძლება წარმოუდგენელია ისეთი სივრცე, სადაც არ კონტროლირდება ხარისხის არსებობა. ცოტა მეტი უნდა იყოს კონტროლი. ხო, რა თქმა უნდა, კონტროლი უნდა იყოს, ამაზე ვთანხმდებით. სტანდარტი უნდა არსებობდეს, ის უნდა იყოს მასტიმულირებელი ფაქტორი, თუმცა რაც უფრო განვითარდება შიდა ხარისხის კულტურა, მით ნაკლები იქნება დოკუმენტბრუნვა, მით ნაკლები იქნება ბიუროკრატია, ხო? ანუ დობის ხარისხი ზოგადად აიწევს, იმიტომ რომ დავინახავთ რომ შიდა ხარისხი განვითარდა. შესაბამისად, ეს ქაღალდომანია, ეს დოკუმენტბრუნვა თავისთავად დაიკლებს. ჩვენს გაწყობილება ისედაც მიღებული გვაქვს, წელს 3 უნივერსიტეტთან ერთად ვახორციელებთ ეგრეთ წოდებულ განმავითარებელ შეფასებას, ანუ იმიტირებულ ავტორიზაციის წარმოებაში ვრთავთ ამ სამ დაწესებულებას და ამ სამი წარმოების ფარგლებში, არაფორმალური წარმოების ფარგლებში, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ ტესტავთ იმ შემცირებული დოკუმენტაციის ნუსხას. გაიხარეთ. ხო, 50%-ით შევამცირეთ იმ დოკუმენტაციის რაოდენობა, რომელიც დაწესებულებას აქამდე უნდა წარმოედგინა ავტორიზაციის წარმოების ფარგლებში. უბრალოდ არ გვინდოდა, რომ პირდაპირ აგვემოქმედებინა ეს გადაწყვეტილება, გადავწყვიტეთ, რომ ეს განმავითარებელი პროცესი გამოგვეყენებია ამ შემთხვევაში იმის გადასამოწმებლად, რამდენად სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ. ანუ დოკუმენტაციის რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდა. ესე ვთქვათ, საბაზისო დოკუმენტაციის წარდგენა ხდება ექსპერტთა ჯგუფისთვის, მოხდება ექსპერტთა ჯგუფისთვის, ხოლო ამის შემდგომ თუ ექსპერტები გადაწყვეტენ, რომ დამოუკიდებელი დოკუმენტაციის ხილვა სურთ, ისინი მიმართავენ ამ მოთხოვნით ცენტრს და ცენტრი უზრუნველყოფს მათთვის ამ დოკუმენტაციის მიწოდებას, გამოთხოვას დაწესებულებისგან და შემდგომში ექსპერტებისთვის მიწოდებას. აი ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ ინსტიტუციონალურ დონეზე, ესე რომ ვთქვათ, ხო? შვენიერი. იმიტომ რომ დავინახეთ, რომ ერთის მხრივ წარმოსადგენელი დოკუმენტაციის რაოდენობა იყო უაღრესად დიდი. და ეს ძალიან დიდ ტვირთად ექცათ დაწესებულებებს, რომლებიც რომლებიც იტვირთებოდნენ უაღრესად ამ პროცესით და რეალურად ხარისხზე ვეღარ ზრუნავდნენ და ექსპერტებსაც, რა თქმა უნდა. წარმოუდგენელია ერთი წარმოების ფარგლებში გაეცნო 20-30,000 გვერდიან დოკუმენტაციას. ამის საჭიროებაც არ არსებობდა რეალურად. ამიტომ ამ კუთხით ჩვენ უკვე რეალურად გადავდგით ნაბიჯები და მომავალ წლიდან შევამცირებთ უკვე წარმოსადგენ დოკუმენტაციას. ეხლა რაც შეეხება სხვა საკითხებს, რამდენად ბიუროკრატიული უნდა იყოს, თქვათ, ჩვენი მიდგომები პროგრამებთან მიმართებაში და პროგრამული აკრედიტაციის პროცესში. აქაც დროთა განმავლობაში უნდა მოხდეს ბიუროკრატიის შემსუბუქება. აუცილებლად უნდა მოხდეს ეს. და იგივე თქვა სილაბუსების შემთხვევაში, ძალიან მნიშვნელოვანია მაგას ვკითხავთ დეტალიზებულია, იქაც რა თქმა უნდა ჩვენ ვფიქრობთ როგორ შეიძლება გამარტივდეს პროცესი. აი სილაბუსები რა ხან ვახსენეთ, მან მინდა ჩაგეკითხოთ, არის რაღაცა საკითხები, იქ რომელსაც უბრალოდ copy paste-ით ვაკეთებთ და რაღაცას შევცვლით ხოლმე პირდაპირ გეუბნებით, ახლა ამას გადმოვიღებთ ჩემი თქვა სხვა საგნიდან ამ საგანში, მე რე იცვლი და უკვე დრო მიმდის იმაში, რომ როგორმე არ იყოს ჩემივე დაჭერილის მსგავსი. რომელსაც მე არ ვიცი რა მექანიზმებით შეიძლება იმის შეფასება და შემოწმება ნამდვილად ესე კეთდება თუ არა. ხა მესმის როცა საგნებია ჩამისა, საკითხებია ჩამოთვლილი, წიგნი მაქვს მითითებული, ამის შეფასება და შემოწმება შესაძლებელი, მაგრამ როგორ გავიდა ამა თუ იმ კომპეტენციაზე სტუდენტი, ამის შეფასების მექანიზმი არ არის და იცი შეფასებაც არ შეიძლება იმის საკონტროლო ელემენტად ჩაწერას რა აზრი აქვს? ხო, გააჩენ რის შეფასება შეიძლება და რის არა. ზოგადად, სილაბუსის ერთ-ერთი დანიშნულება სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ განსაზღვროს
სასწავლო კურსის მიზნები და ის შედეგები, რომელმაც უნდა, შედეგებიც ამ მიზნების პირდაპირ პროპორციული უნდა იყოს წესით. ხო, კომპეტენციები ქროწერია თქვა რაღაცა კომუნიკაციის უნარზე როგორ გავიდა, იგივე თქვა რაღაცა კვლევის უნარი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეგეთ რო არასწორი პრაქტიკა. მეც თავად ვასწავლი და თავის დროზე შემხვედრია ასეთი სილაბუსები და პირდაპირ გეტყვით, ყველა კურსის და ყველა სილაბუსის დანიშნულება არ არის, რომ მაგალითად კომუნიკაციის უნარი გამოუმუშაო სტუდენტს. დღეს ხშირად ხვდებით ესეთ სილაბუსებს, არ აქვს მნიშვნელობა თუ საგნობრივად რას მოიაზრებს ესა თუ ის დისციპლინა, იქ აუცილებლად აქცენტი გაკეთებული არის კომუნიკაციის უნარის გაძლიერებაზე ან ნებისმიერ სხვა უნარზე. ფიქრობ, რომ ეს თავად უნივერსიტეტების მხრიდან საკითხის არასწორად დანახვის შედეგია, იმიტომ რომ ყველა საგანი და ყველა დისციპლინა ერთი და იმავე უნარს ვერ გამოამუშავებს. ამაზე ვთანხმდებით, არც არის აუცილებელი. არ არის სტანდარტი. ეგ არავინ არ თქვა, რომ აუცილებლად ყველა სილაბუსში უნდა იყოს მითითება ერთი და იმავე უნარებზე და ყველა დისციპლინის ფარგლებში უნდა გამომუშავდეს ერთი და იგივე უნარი. ეს არის სწორი წარმოდგენა. დანარჩენი რა შეეხება ხა უნარების გაზომვას, თუ რა თქმა უნდა დისციპლინის თავისებურებიდან გამომდინარე, მის საფუძველზე შესაძლებელია კონკრეტულ შედეგზე გაყვანა, სტუდენტის კონკრეტულ სწავლის შედეგზე გაყვანა, ანუ მაგალითად კომუნიკაციის უნარის გამომუშავება, ეს რა თქმა უნდა იქ უნდა მიეთითოს, სასურველია რომ მიეთითოს, იმიტომ რომ სილაბუსი რას აკეთებს, აკვალიანებს სტუდენტს, ელუბნება მას, თუ რა ცოდნას, რა უნარებს გამოიმუშავებს სტუდენტი ამ სილაბუსით გათვალისწინებული კურსის გასვლის შემდეგ. თუმცა მე მქონია შეხება, გაზომვადია მე ვფიქრობ, ეს შედეგები დამთავრდა, რომ კომუნიკაციის უნარი გამოიმუშავა თუ არა სტუდენტმა, ეს კონკრეტული დისციპლინის განვითარა თუ არა სტუდენტმა კონკრეტული დისციპლინის ფარგლებში გაზომვადია. ბატონო გიორგი, იცით რა ხდება? ეხლა მე მინახავს, ასე ვთქვათ, და მიმუშავია გერმანიაში არსებულ უნივერსიტეტებთან, ინგლისის, ამერიკის და იქ გვერდნახევარზე, ორი გვერდის მეტი სილაბუსი არ შემხვედრია და კონკრეტულად არის ხოლმე იქ საგანზე ორიენტირებული და დავიჯერო ეს უნივერსიტეტები, ასე ვთქვათ, არ არიან დაინტერესებული სტუდენტები გავიდნენ რაღაცა კომუნიკაციის უნარი იქნება თუ რაღაცა სხვა უნარის გამომუშავების როგორც შედეგზე? არ ჩვენ აუცილებლად ამ ეტაპამდე მივალთ. ანუ აუცილებლად დადგება დღის წესრიგში იგივე სილაბუსების გამარტივების საკითხი. რა თქმა უნდა, დაწესებულების გადასაწყვეტი უნდა იყოს ავტონომიურობის ფარგლებში. ისინი გაამარტივებენ თუ არ გაამარტივებენ. და ამის გამო არ დაიჯერებიან. ჩვენ არ და ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ არ მოვთხოვთ. ეს უნდა იყოს მათი გადასაწყვეტი, შესაძლოა ზოგიერთმა დაწესებულებამ შეინარჩუნოს ზედმიწევნით დეტალური სილაბუსის ფორმა, ხოლო ზოგიერთმა გაამარტივოს ის. მე ვფიქრობ, რომ სავსებით საკმარისია თუ სილაბუსში მოკლედ არის აღწერილი, ანუ მოცემული დისციპლინის ანოტაცია, ძალიან მოკლედ, ანუ საგნის ანოტაცია. მიზანი, შედეგები. ამის იქეთ ეხა იგივე ის დამკვიდრებული პრაქტიკა, რომ სილაბუსში აუცილებლად უნდა იყოს თურმე მითითებული სახელმძღვანელოს გვერდებიც კი, ეს ვფიქრობ ეს აბსოლუტურად არასწორია, ეს არის ზედმეტი პატერნალიზმი, ასე რომ ვთქვათ, სტუდენტთან მიმართებაში, იმიტომ რომ ერთ-ერთი რაც სტუდენტმა უნდა გამოიმუშაოს სწავლის პროცესში, იქნება ეს ბაკალავრიატი თუ მაგისტრატურა, არის სწორედაც რომ ავტონომიურობა. ანუ სტუდენტს უნდა შეეძლოს დამოუკიდებლად ინფორმაციის შეგროვება, მისი გააზრება და მისი ამ ინფორმაციის გადაქცევა ცოდნად. და გვერდების მითითება მე ვფიქრობ ეს აბსოლუტურად ზედმეტია და იძულება პროფესორებს. მაგრამ სტუდენტები იცით რა შვებიან ამის გამო, რომ გვერდი მომინიშნეთ რაღაცა იქ საიდან სადამდე, ანუ ეთყობა ეს ხო სტუდენტს თავში ეს პირდაპირ არ მოუფრინდეს, კი ვიღაცაები ამას აკეთებენ, სადღაციდან გაიგეს და ანუ სტუდენტი მესმის მათი მაგისტრებზე მოკლაპარაკ, მათი დაკავებულობის ხარისხიდან გამომდინარე, ისედაც სხვა ინფორმაცია ამ ინტერნეტში, უნდა თუ რაღაცა კონკრეტული ნიშანით სჭირდებათ ცოდნა თან ერთად მათ, ხო, იქ რაღაცა გადასახადებს ეხება და ასე შემდეგ, ხო, რაღაც რეიტინგი ჭირდება და სხვა და სხვა. მაგრამ ბაზარიც არ ითხოვს ამას, მოდით ესე ვთქვათ, ხო, რომ აი რაღაცა სხვანაირი აქამდე არ ითხოვდა, მოდი ესე ვიტყვი. სხვანაირი აზროვნების და სხვანაირი მიდგომის, ანუ კრიტიკული აზროვნების განვითარება, ვთქვათ, რომ თუ ერთი შემთხვევა ყვები ყველგან ეს ბოლო პერიოდი კაფეში ვიყავი შესული, რაღაც ჩაის ვსვავდით მეგობრებთან ერთად და ორი ახალგაზრდა ალბათ ბაკალავრი პირველი ან მეორე კურსელები ერთი ეუბნება მეორეს. ისეთი კარგი ლექტორია, ისეთი კარგია, ისე ხნისო ყველაფერსო. წიგნი გადავშალე, რაც მოყვა ისე წერა წიგნში და ადვილად ვისწავლეო.
დავფიქრდი და კარგი ლექტორია ესა რომელიც აი წიგში რაც წერია იმას უხსნის და სტუდენტს არ უტოვებს არსად თქვა იმის რომ რაღაც თვითონ მოძებნოს რაღაცა ხო თუმცა ბავშვი ამით კმაყოფილია ხო იმიტომ რომ ბავშვია ისა ნუ ხო რა თქმა უნდა მე ვფიქრობ რომ ეგ არ არის კარგი მაგალითი ანუ ლექტორმა ლექცია რეალურად არ უნდა დაუთმოს იმის გამეორებას, რაც სახელმძღვანელოში წერია. რაც სახელმძღვანელოში წერია, ისე ცხადია და თუ კარგი სახელმძღვანელოა, რა თქმა უნდა, იქიდან ამოკითხული. ეგეც ლექტორის დამსახურება, რომ სახელმძღვანელოში არჩევს. თუ არსებობს ბუნებაში, ხო, ზოგადად სახელმძღვანელოების დეფიციტიც რომ გვაქვს, ეგეც ცხადია, ხო? შეიძლება არა ყველა დარგში, მაგრამ არის ბევრი დარგი, სადაც სახელმძღვანელოები მოძველებულია ქართულ ენაზე, თორე რა თქმა უნდა, მსოფლიოში უცხო ენაზე სახელმძღვანელოები მოიპოვება. მოგეთ მაგაზე შევთანხმდეთ, რომ გამეორება იმ შინაარსისა, რაც სახელმძღვანელოში მოცემული არ უნდა იყოს ლექციის და ლექტორის მიზანი. ლექტორმა უნდა წაახალისოს სწავლის პროცესი, ანუ ერთგვარი ფასილიტატორი უნდა იყოს სწავლის, მან უნდა დააკვალიანოს სტუდენტი, საჭიროების შემთხვევაში უნდა განუმარტოს და რაც მთავარია, ლექცია უნდა მიმდინარეობდეს ანალიტიკურ ფორმატში. ანუ ეს არის ნომერ პირველი ამოცანა ლექტორის, რომ სტუდენტებს ასწავლოს კრიტიკული აზროვნება. რითაც ჩემს ლექციებს როგორც წესი ვიწყებ ხოლმე, მეც ასოცირებული პროფესორი ვარ, ვასწავლი იურისტებს. ედაც ვიწყებ პირველი გზავნილი რომელიც ჩემგან მათკენ მიდის არის შემდეგი რომ იყავით აუცილებლად კრიტიკულები მე თუ კითხვას დაგისვამთ და თქვენ მიპასუხებთ რომ ეს ასეა იმიტომ რომ გიორგი მას ეთქვა ან ლილი მას ეთქვა ეს იქნება უკვე ძალიან დიდი შეცდომა თქვენ რა თქმა უნდა შეიძლება გიორგის პოზიცია ან იგივე თქვენ ქალბატონ ליლის პოზიცია გაიზიაროთ მაგრამ თქვენ უნდა გქონდეთ გააზრებული რატომ იზიარებთ ამ პოზიციას რატომ არის ეს პოზიცია თქვენთვის დამაჯერებელი სხვა შემთხვევაში თქვენ თუ დაეყრდნობით რომელიმე ავტორიტეტს ისე რომ მისი პოზიციის მართებულობა დამაჯერებლობა არ გექნებათ გააზრებული ეს იქნება თქვენი მხრიდან შეცდომა ჩვენ ახლა უნდა შევწყვიტოთ დროებით კომერსანტის პირდაპირ ეთერში არის სარეკლამო ჭრა ჩვენ მალე დაგიბრუნდებით და გავაგრძელებთ საუბარს საინტერესო სტუმართან ერთად დაგიბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო ისევ ვაგრძელებთ საუბარს დიდი ხანია უკვე ამ საკითხებზე ვსაუბრობ მე-10 გადაცემა დაახლოებით ეს არის განათლების საკითხები და ჩვენი სტუმარი გახლავთ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ვაშაკიძე და ვაგრძელებთ კვლავ იმ დეტალებზე იმ მნიშვნელოვან აქცენტებზე რომელიც ძალიან დიდ გავლენას ახდენს ზოგადად განათლების სისტემაზე და ზოგადად ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე იმიტომ რომ ყველა პრობლემა ყველა საკითხი ყველა ჩვენი საჭიროებო ასე ვთქვათ პრობლემა ვიტყვი ესე მაგრამ თუმცა ეს არ მიყვარს მიდის განათლებასთან ჩვენ საუბრობთ ახლა უმაღლეს განათლებაზე იქ სამსაფეხურიანი ამასა დაუბრუნდებით მაგრამ რაც არ უნდა ვისაუბროთ რაზეც არ უნდა ვისაუბროთ ჩვენ დღეს და მექანიზმებზე, ცვლილებებზე, მიღწევებზე სკოლას ვერ ავწდებით და საბავშვო ბაღსაც. აი, სკოლას ჭირდება ძალიან სერიოზული მიხედვა, მოდი ვთქვათ, იმიტომ რომ ის უნარების გამომუშავება, იგივე ვთქვათ, სწავლის სწავლა, როგორ ისწავლონ, როგორ ამოიღონ დიდი მასის ინფორმაციიდან ის ინფორმაცია, რომელიც მათ ჭირდებათ, იგივე ლოგიკური, ანალიტიკური აზროვნება, კრიტიკული აზროვნება, სინთეზური აზროვნება, სკოლიდან უნდა მიიღოს, ასე ვთქვათ, ეს საფუძველი ჩაყრელი. მე ვიცი რაღაც ცვლილებებს აპირებთ სკოლის მიმართულებითაც, თუმცა ძალიან რთულია, იმიტომ რომ ყველაზე დიდი სეგმენტი მე მგონი ეგ არის განათლების მიმართულებაში სკოლები. რა ცვლილებებია და მე ისევ გადმოვალთ უმაღლეს სასწავლებელთან. დაგეგმილი რა ცვლილებებია. ხო, ნუ როგორც მოგიხსენებათ, სამინისტროს აქვს თელირგი პაკეტი რეფორმების შემუშავებულია ზოგადი განათლების მიმართულებით. ამ შემთხვევაში მე შემოვიფარგლები მხოლოდ ხარისხის საკითხებით, ხარისხის უზრუნველყოფით ამას გეკითხებით ზუსტად სკოლებში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტივობა, რომელიც ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, არის სტანდარტების გადახედვა. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სტანდარტები უნდა გადაიხედოს და სკოლების შემთხვევაშიც უნდა გადავიდეთ განვითარებაზე ორიენტირებულ სტანდარტებზე და ესე ვთქვათ, გვერდით გავწიოთ რაოდენობრივი მაჩვენებლები, რომლებიც როგორც ხედავთ, განვითარებას არ უზრუნველყოფს. ეხლა რა შეეხება განვითარებაზე ორიენტირებულ სტანდარტებს. ნომერ პირველი, ანუ ესე ვთქვათ, პროცედურულად რომ შევხედოთ ამ რეფორმას, რა პროცედურას ნერგავს ეს რეფორმა. პირველ რიგში ის გულისხმობს, რომ საჯარო სკოლებმა, ამ შემთხვევაში საჯარო სკოლებზეა საუბარი, იმიტომ რომ კერძო სკოლები ისედაც უკვე ექვემდებარებიან ასე ვთქვათ, შეფასებას ცენტრის მხრიდან, ხოლო საჯარო სკოლებს 2022 წლამდე გადადებული აქვთ ავტორიზაცია, ანუ დღეს არ ხდება მათი შეფასება ცენტრის მხრიდან ამ კუთხით.
ბუნებრივია, იმიტომ რომ მათ ჭირდებათ გარკვეული დრო იმისთვის, რომ მივიდნენ იმ ნიშნულამდე, რათა დაექვემდებარონ შესაბამის შეფასებას და ამ კუთხით მოგეხსენებათ უამრავი რეფორმა არის დაგეგმილი დღეს სამინისტროს მიერ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ახლოვდება ის დრო, როდესაც ჩვენ შეგვიძლია რომ საჯარო სკოლებიც დაუქვემდებაროთ იმავე სტანდარტებს, რა სტანდარტებითაც ხდება კერძო სკოლების შეფასება. ეს უნდა იყოს ისევ ჩართულობაზე ორიენტირებული სტანდარტი, განვითარებაზე ორიენტირებული სტანდარტი, ეს უნდა იყოს სტანდარტი, რომელიც უზრუნველყოფს მოსწავლის, მასწავლებლის, მშობელის ჩართულობას სკოლის მართვაში და განვითარებაში და ასე შემდეგ. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი. პროცედურალურად ეს როგორ გამოიყურება? ასე რომ ვთქვათ, ეტაპობრივად რომ დავყოთ, ეტაპებად რომ დავყოთ, პირველი რაც უნდა გააკეთოს, ეს არის შეაფასოს საკუთარი თავი. ანუ შეადგინოს ეგრეთ წოდებული თვით შეფასების დოკუმენტი, ანგნებოდ თვით შეფასების ანგარიში. ზოგადად ხარისხის განვითარებას ნებისმიერი სისტემა სწორედ ამ მოდელს ეფუძნება. ანუ საიდან იწყება ხარისხის განვითარება? სარკეში ჩახედვით. ბატონო გიორგი, საბუთებს აკეთებენ ხოლმე, მოდით ისე უმაღლეს სასწავლებლებისა და თქვათ პროფესიული სასწავლებლების მაგალითიდან გამოვიდეთ, ისინი ქირავენ კონსულტანტებს, გადიან იღებენ რჩევებს, ამზადებენ ამ დოკუმენტებს, 10-იანზეა ყველაფერი აწყობილი, მაგრამ რიგ შემთხვევებში პრობლემებად რჩება. ქაღალდზე ყველაფერი არის გადასარევად. თუმცა ყოველთვის ქაღალდზეც არ არის. ხო, ნუ ეს ჩავთვალოთ, რომ ძალიან ისეთები არიან მოუქნელები. ვერ იპოვეს კარგი ექსპერტი, ასე ვთქვათ რა. თუმცა ქაღალდზე ხშირ შემთხვევაში არის ყველაფერი კარგად. ან კიდე შეიძლება მეორე შემთხვევა იყოს, რაღაცა ხარვეზები იყოს ქაღალდზე, ასე ვთქვათ, დაწერილი, თუმცა რეალურად შეიძლება ძალიანაც კარგად მუშაობდეს ესა თუ ის სასწავლებელი. იგივე თუ მოხდა სკოლებში, თქვათ აქაც რომ რაღაცა ისევ ქაღალდები, ისედაც არაკლიათ ეს წერა ამ მასწავლებლებს გადასულები არიან, თქვათ სულ რაღაცას წერენ, სულ რაღაცაზე დრო აღარ რჩებათ იმისთვის, რომ რაღაცა დამატებითი შეისწავლონ და ასე ვთქვათ, კიდე თუ ეს დაუმატეთ იმათ, რომ ანუ კიდე სტანდარტიზაციასთან დაკავშირებული დოკუმენტების მომზადება, ხომ არ შევალთ ჩიხში, ანუ ისევ ქაღალდისთვის მოხდება რაღაცების. მოგახსენებთ, ძალიან კარგი კითხვაა. ერთის მხრივ გეტყვით, რომ ქაღალდის გადამოწმების მექანიზმები არსებობს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ შეფასების სისტემა ორ კომპონენტს მოიცავს. ერთი არის სამაგიდო კვლევა, ანუ როდესაც ქაღალდებს ვამოწმებთ და მეორე არის უკვე ვიზიტი, სადაც ხდება იმის ვერიფიკაცია, ანუ იმის რეალურად გადამოწმება, ქაღალდზე დაწერილი, ანუ ქაღალდზე მოცემული ინფორმაცია რამდენად შეესაბამება სინამდვილეს, ხო? ანუ ვიზიტის ფარგლებში, სადაც ხდება გასაუბრება როგორც მოსწავლესთან, მასწავლებელთან, მშობელთან, სკოლის ხელმძღვანელობასთან, ამ შემთხვევაში თუ კი სკოლებში მან ხო არჩევენ იმას, ვინც ლოიალურია. მთლად ეგრე არ არის, ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას შერჩევაში, ანუ შერჩევა შემთხვევითობის პრინციპს ეფუძნება. ამიტომ ერთპიროვნულად ესე რომ ვთქვათ, ინტერვიუს მეორე მხარეს თუ ვინ იქნება, ამის შესახებ გადაწყვეტილებას ერთპიროვნულად არ იღებს ცენტრი და არც დაწესებულება. ეს არის ერთი გზა. მეორე გზა, რატომაც მაგ რისკი არ არსებობს ამ შემთხვევაში, არის მდგომარეობს შემდეგში. ამ პროცესის მიზანი თავიდან ბოლომდე უნდა იყოს განვითარება. ანუ არსებობს შეფასების ორი ტიპი, ხო? განსაზღვრელი შეფასება და განმავითარებელი შეფასება. განსაზღვრელი შეფასება, მაგალითად ავტორიზაციის შემთხვევაში გულისხმობს იმას, რომ დაწესებულებას მიენიჭება ან ავტორიზაცია, ან არ მიენიჭება ავტორიზაცია, რა შემთხვევაშიც იგი წყვეტს ფუნქციონირებას. ბუნებრივია, საჯარო სკოლების შემთხვევაში მიდგომა ამგვარი არ უნდა იყოს, ანუ შეფასება არ უნდა ატარებდეს განსაზღვრელ ხასიათს, ის უნდა იყოს თავიდან ბოლომდე განმავითარებელი ხასიათის. გარკვეულ საწყის ეტაპზე მაინც, ხო? იმიტომ რომ გარკვეულწილად არალოგიკურიც კი არის, ერთის მხრივ სახელმწიფო ქმნის სკოლას, ხო? მე არაძლევს ავტორიზაციას. არალოგიკური სიტუაცია იქნება, ხო? ამიტომ ვფიქრობ, რომ საწყის ეტაპზე, ესე რომ ვთქვათ, განვითარების ეტაპზე საჯარო დაწესებულებების მიმართ უნდა გაკეთდეს არა განსაზღვრელი შეფასება, არამედ განმავითარებელი შეფასება. მაშინ რა იქნება სტიმული იმისთვის, რომ მათ რაღაცები შეცვალონ, თუ კი მათ განსაზღვრელი შეფასება არ ექნებათ. მოგახსენებთ, სტიმული სწორედ ის იქნება, რომ განსაზღვრელი განმავითარებელი შეფასების მიღებით არც არაფერი არ დასრულდება, არამედ დაიწყება. ანუ პირველი ეტაპი იქნება თვით შეფასება, რომელშიც არათუ ისინი დაიქირავებენ ვინმეს, არამედ სისტემურად უნდა იყოს უზრუნველყოფილი ის, რომ მათ ფასილიტატორები, ერთგვარი დამხმარე პირები დაეხმარონ ამ თვით შეფასების სწორად შედგენაში. ანუ ეს ცუდი კი არა, პირიქით კარგი იქნება, იმიტომ რომ როდესაც თვით შეფასება პირველად კეთდება, ეს ძალიან რთული პროცესია. ვფიქრობ, რომ
ფასილიტატორები, ანუ ერთგვარად დამხმარე ექსპერტები, მათ ამის გაკეთებაში უნდა დაეხმარონ. მეორე ეტაპი არის უკვე შეფასება, რომელიც სრულდება განმავითარებელი შეფასებით, სადაც რა თქმა უნდა არსებული მდგომარეობა შეფასებულია, თუმცა შედეგი არ არის ნეგატიური. არის რეკომენდაციები, რომელიც უნდა შესრულდეს გარკვეული წლების განმავლობაში. ხადა არ შესრულდა. მაშინ რა? თუ რეკომენდაციები არ შესრულდა, ბუნებრივია, ამ შემთხვევაშიც შეიძლება სხვა მექანიზმების გამოყენება. ანუ ხელმძღვანელი დაისჯება ბჭყალებში. და არ არის დაჯერზე საუბარი. ანუ რა მექანიზმია, რატომ ხვდებით როგორ რატომ უნდა ვაკეთო რაღაცას ხანერთ თუცა მიჩვეულები რამის კეთება. არსებობს მექანიზმები, რომლითაც შეგიძლიათ თავიდან აირიდო თუ არ შესრულება. ანუ არ მიიყვანოს საქმე იქამდე რომ ვინმე დაისაჯოს. მაგალითად, დაიდო დასკვნა და ამის საფუძველზე შედგა განვითარების გეგმა, რომელიც არის 5 წლიანი. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ ყოველი წლის ბოლოს დაწესებულებას თხოვო გარკვეული შუალედური ანგარიშების წარმოდგენა პროგრესის თაობაზე. და შენც ასევე შეამოწმო, რამდენად არის სახეზე პროგრესი. ანუ შუალედური ინტერვენციები, კვლავინდებულურად განმავითარებელი ინტერვენციები უზრუნველყოფს იმას, რომ 5 წლის თავზე ამ სანქციების ამოქმედება არ იქნება საჭირო არც დაწესებულებისადმი და არც მისი ხელმძღვანელობისადმი. ანუ ის რომ დადო გეგმა და მერე დაელოდო ამ გეგმის შესრულებას არ იქნება რა თქმა უნდა სწორი გზა საჭიროა განმავითარებელი ინტერვენციები პერიოდში. მაგრამ ფინანსები არის ამისთვის საკმარისი, იმიტომ რომ მოგეხსენება თქვენ განვითარება სიღარიბეში რთულად მისაღწევია, ხო? არის იმდენი ფინანსური, მატერიალური რესურსი, რომ პედაგოგს კონდეს იმის საშუალება, რომ რეპეტიტორი და მოსწავლე და მოსწავლესთან კი არ ირბინოს, არამედ დაჯდეს სახში, თუნდაც გამოიწეროს რაღაცა საინტერესო წიგნები, გაერთიანდეს რაღაცა საინტერესო ორგანიზაციებში, ყველგან გადასახადია, სადაც კარგია, ხო, ელემენტარულად რო იყიდო რაღაცა წიგნი იქნება ეს თუ სტატიაზე ხელმისაწვდომობა ქონდეს, უნდა გადაიხადო თანხათორი, ხა ისე ზამბევრი, უფასო ზამბევრია, მაგრამ იქ ცოტა საეჭვოა ხოლმე მათი ხარისხი და სანდოობა და აი ეს ფინანსური შესაძლებლობა არის, თქვათ იგივე რომ თამაშები შევიდეს, თქვათ სწავლების პროცესში, რომელიც დღეს აუცილებელია, ხელოვნური ინტელექტია უკვე ღრმად შემოსული, როცა მღვდელი რობოტი არსებობს, იქ უკვე ნუ ცოტა ისეთ утопიაში გადავდივარ ხოლმე რაღაც ამ კუთხით და ძალიან რთულია ამ შემთხვევაში მატერიალური მხარდაჭერის გარეშე სკოლას რაც არ უნდა მიზნები კონდეს, აქვს სახელმწიფოს ამ შესაძლებლობა? თქვენ მოგეხსენებათ პრემიერ-მინისტრის ინიციატივის შესახებ და ცალსახაა და ყველამ ვიცით რომ განათლება არის პრიორიტეტი მთავრობისთვის. კი ბატონო. და შემდეგი 3 წლის განმავლობაში განათლების ბიუჯეტმა უნდა მიაღწიოს რეალურად 1/4-ს ქვეყნის ბიუჯეტის, ხო? ბუნებრივია უფრო მეტი რესურსის ქონა უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ სწორი მენეჯმენტი, სწორი მართვის პირობებში ეს რესურსები საკმარისია იმისთვის, რომ ჩვენ დასახულებას გვაქვს. იგივე ადამიანურ რესურსებში თქვენ მოგეხსენებათ, რომ უზარმაზარი ინვესტიციები იდება, იგივე მასწავლებლების გადამზადებაში, განვითარებაში. ბუნებრივია, ბევრი გამოწვევის წინაშე ვდგავართ, მაგრამ ის ყურადღება რაც მთავრობის მხრიდან დღეს განათლებას ეთმობა, მე ვფიქრობ, რომ უზრუნველყოფს ამ რეფორმის წარმატებას და ვფიქრობ, რომ ძალიან სწორ გზაზე ვდგავართ. ანუ სწორი ხედვა აქვს სამინისტროს, სწორი ხედვა აქვს სხვა საჯარო სამართლის იურიდიულ პირებს, რომლებიც თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში შესაბამის სფეროებს კურირებენ და თუ ეს მასწავლებელი თავად არ არის იმუნარების მატარებელი, რაც აუცილებელია პედაგოგისთვის. რამდენიც გინდათ იმდენი ტრენინგი ჩაუტარეთ და რამდენიც გინდათ იმდენი თანხა დაახარჯეთ და ტექნოლოგიურად ტექნიკით აღჭურვეთ. აი ეს ვიკითხე მე, არის ის ადამიანური რესურსი დღეს აი ამოცემულობაში, რომ ასე ვთქვათ, შესაძლებელი იყოს ამ შესანიშნავი რეფორმების გატარება უფრო სწრაფად ვიდრე ვთქვათ დაგეგმილი ან სადაც საჭიროა უბრალოდ. მე ვფიქრობ, მასწავლებლის პროფესია როგორც კი მიმზიდველი გახდება, არა მხოლოდ სტატუსურად, არამედ ფინანსურადაც. სტატუსურადაც არ არის და არც ფინანსურად. ხო და ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ დღეს მასწავლებლის პროფესია მიმზიდველი იყოს როგორც სტატუსურად, ასევე ფინანსურად. როგორც კი ეს ორივე კომპონენტი გაძლიერდება, აუცილებლად წარმოიშობა რა კეთდება ამისთვის?
რა ღონისძიებებია თქვენი კუთხიდან მინდა მე არ ჩვენი გადმოსახედიდან ეხლა ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი კომპეტენცია შემოიფარგლება პრინციპში ინსტიტუციური ხარისხის განვითარებით უნებრივია კურიკულუმი და სასწავლო პროცესების მიმდინარეობს თუმცა ჩვენი მხრიდან კიდევ უფრო მეტი ნაბიჯები გადაიდგმება სტანდარტის განახლების შემდგომ აი სწორედ ამიტომ მუშაობთ დღეს აქტიურად სტანდარტის განახლებაზე მუშაობთ იმაზე რომ თითოეულმა დაწესებულებამ კიდევ უფრო მეტი დრო დაუთმოს მასწავლებლების შესაძლებლობების განვითარებას, მათ პროფესიულ განვითარებას, მათ მომზადებას, გადამზადებას, ახალი სტანდარტი სწორედ ამაზე იქნება მიმართული, რომ დაწესებულება ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებაზე ამ შემთხვევაში საუბარი ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ მასწავლებელმა შეძლოს განვითარება შეძლოს პროფესიული განვითარება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და გააკეთოს ის, რაზეც თქვენ საუბრობდით, ხომ? ისარგებლოს, ხელი მიუწვდებოდეს, ან სულ გქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ გამოიყენოს ნებისმიერი რესურსი, ნებისმიერი საშუალება იმისთვის, რომ პროფესიულად განვითარდეს. ნებისმიერმა დაწესებულებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს. გამოიყენოს ბავშვებთან, იმიტომ რომ რა თქმა უნდა დანერგოს ბავშვებთან, ხო. არ ღირსია. სწორად აღნიშნეთ, ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებით, სწორად აღნიშნეთ სხვა გემიფიკაციას ეძახიან ამას სათამაშო თამაშის მოდელის გამოყენებაზე. ეს რა თქმა უნდა შესაბამის ასაკობრივ ჯგუფებში, შესაბამის თემების პირობებში შესაძლოა იყოს ძალიან კარგი მოდელი, ძალიან კარგი მეთოდი. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ სტანდარტული სწავლულების კომპონენტი საერთოდ უნდა ამოვიღოთ. საერთოდ კი არა, ის მნიშვნელოვანწილად უნდა განაპირობებდეს კურიკულუმს, სასწავლო პროგრამას, მას უნდა ჰქონდეს კვლავ საკვანძო როლი, თუმცა იქ სადაც ეს მიზანშეწონილია და გამართლებულია, ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვადასხვა თანამედროვე საშუალება, ის საშუალებები, რომლებიც დანერგილი არის მსოფლიო განათლების სისტემებში და არა მხოლოდ დანერგილია. ის არის ერთგვარი მათი გამოყენება ერთგვარად ამზადებს ჩვენს მოსწავლეებს იმ ცხოვრებისთვის, იმ რეალური ცხოვრებისთვის, რომელიც ჩვენ წინაშე აუცილებლად დადგება 15-20 წლის თავზე, ხო? ანუ სწორედ იმ ამოცანას ასრულებს, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, ხო? ამზადებს მათ გარემოებათა ცვლილებისთვის, გამოწვევებისთვის, ახალი რეალობისთვის, ხო? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არაფერი დედამიწის ზურგზე არ ჩაანაცვლებს მასწავლებელს, ეს არ უნდა მოხდეს, ეს დაუშვებელია, თუმცა სადაც გამართლებულია, სადაც მიზანშეწონილია, შეიძლება გამოიყენოს ნებისმიერი მეთოდი, ნებისმიერი საშუალება, იქნება ეს სახალისო საშუალება, თუ სხვა ტიპის მეთოდი, რომელიც უზრუნველყოფს ცოდნის გადაცემას ეფექტურად და ცოდნის დამაგრებას მოსწავლეში. ბატონო გიორგი, ძალიან საინტერესო საუბარი გვაქვს და თქვენს ნებართვით კიდევ ერთხელ მოგიწევთ, იმიტომ რომ არ ვიცი, ძალიან 10%-საც ვერ შევეხეთ იმ საკითხებისა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ძვირფას რადიოს მსმენელებო, ჩვენი დრო ამოიწურა, დღეს ამით ვამთავრებთ. ხვალ სხვა წამყვანი, სხვა თემებით გესაუბრებათ კომერსანტის პირდაპირ ეთერში. მე კიდევ მადლობას ვიხდით თქვენ და მომავალ შეხვედრამდე. კარგად გრძანდებოდეთ. პროფესიონალები რადიო კომერსანტის ეთერში. ბიზნესმენები და ექსპერტები ჟურნალისტის როლში. ყოველ სამუშაო დღეს 16 საათსა და 10 წუთზე. გადაცემა პროფესიონალები FM 95.5-ზე.